ყველას მოგესალმებით კვლავ, მეგობრებო. ახლა ჩვენ მოგიყვებით სადგა სამართლეს ქრისტე და სად აიყვანეს ქრისტე ჯვარცმაზე და რატომ ქვია ჯვარის, ჯვრის მონასტერს ჯვარი. აი ახლა გულისყურით დააკვირდით, კარგად, ჩვენ გავართ ახლა სვეტიცხოვლის ტერიტორიაზე და სვეტიცხოველი, რომელიც აი ამ ადგილზე დგას, აი ამ ეკლესიაში, აი ამ ადგილზე, სადაც აი ესეთი შემოფარგლული ჭიშკარი აქვს, ამის უკან გაასამართლეს ქრისტე, სადაც შემდეგ აშენდა ეს სვეტიცხოველი, თუმცა მანამდეც იყო პატარა ნიშა. და როდესაც აი აქ გაასამართლეს ქრისტე, ზუსტად აი აქედან გადავიდნენ შემდეგ ჯვარზე, იქ იყო აი მთის ქვეშ იყო ქრისტე, ეგ დასადგენია ზუსტად რა ადგილზე იყო საპატიმრო. აქ ყავდათ ერთი დღე და მეორე დღეს უკვე პარასკევდილას აიყვანეს და აი ზუსტად ჯვარი აი აქედან მოჩანს, ამ მთაზე აცვეს ქრისტე ჯვარს. და როდესაც აი ამ მთიდან აი ამ ადგილზე სიდონია დგას და ესმის ლურსმნის დაჭედების ხმა, აი ამ ადგილიდან ამ ადგილზე, აი მაშინ უკვე სიდონიას დედა განუტევებს სულს და სიდონია შემდეგ, როდესაც თავისი ძმები ლონგინოზი და მეორეს რა ერქვა დამავიწყდა, ჩამოიტანენ უკვე რაც ერგებათ წილად თავიანთი ქრისტეს კვართი, აი იმ ადგილიდან ამ ადგილამდე ჩამოიტანენ, სიდონია ჩაიკრავს უკვე გულში ამ კვარცს და აი აქვე გარდაიცვლება. ამ ჭიშკრის უკან მოხდა გასამართლება ქრისტესი, პეტრე იმალებოდა ზუსტად აი ამ ადგილებში სადღაც, რომელიც მამლის ყივილამდე უარყოფს ქრისტეს და ვიღაცები გვიყვებიან, რომ თურმე იერუსალიმში აცვეს ქრისტე ჯვარს და რომ ნახე მე თქვი სად არის აბა სად აცვეს ქრისტე ჯვარს. სხვათა შორის ერთი მამაო იყო იერუსალიმში სპეციალურად წასული, თურმე შალვა კეკელიძე იყო და აი აქ წმინდა ადგილები, აქ ქრისტე დადიოდა, ამბობს რა და ტიპი შედის სადღაცა ჯურღმულში ეკლესიისნაირ რაღაცაში და მაღლა აიხედავს ოდნავ რა, მაღლა კიბეებზე ადიან იქ და იქ ჯვარი დგას და იქ აცვეს თურმე ქრისტე ჯვარს რა. მე ვთქვი შე დალოცვილო, შე თვალებიანო ადამიანო, შე როგორ უნდა მოგატყუონ ეს, რომ ქრისტე აცვეს აი იქ სადღაცა მიჭუჭყუნულში ჯვარს რა. წარმოგიდგენიათ ესეთი სიდებილი ადამიანების, როგორ უნდათ რომ მოგატყუონ რა. ვის მოატყუებთ თქვენ გამყიდველებო? ჩვენ ზუსტად ვიცით და ეს ყველა მიცის, ქრისტე სადაც ეს ჯვარს და ვინ იყო ქრისტე. ვიღაცას ახლა შეიძლება რაღაცა ეგონოს, რომ ეს გოგო საცოდავია, მაგრამ აი ვისაც ეს გონია საცოდავია ის ადამიანი, ვისაც გონია რომ ქრისტე აცვეს იერუსალიმში, იქ სადღაცა იქ ჯვარს, სადაც ახლა ომი მიმდინარეობს, კარგით რა. იერუსალიმი ერქვა ამ ადგილს, ეს იყო იერუსალიმი, სადაც იუდეველებით დასახლებული იყო ეს მთლიანად ტერიტორია და დღესაც ასევეა, დღესაც იუდეველებს აქვთ შესყიდული ეს ტერიტორია. ამდენი იუდეველების შემოდევნაც იმიტომ არის და შემოსვლა. აი ამ ადგილს ეწოდებოდა იერუსალიმი, იქ იყო მაღლა სასაკლაო, სადაც პირდაპირ ხალხს ჯვარს აცმევდნენ ხოლმე აი იმ თაზე და მეორე სახელმწიფო აი აქვე იყო, აი ამ მთის უკვე გადაღმა იქით, სადაც არმაზის ხეობა არის. მოკლედ ერთი სიტყვით მეგობრებო, კარგად დაფიქრით და კარგად კითხეთ, ჩაიკითხეთ თქვენს გულს, ქრისტე სადაც ეს ჯვარს, ზუსტი მიმართულება სადაც ქრისტე აცვეს ჯვარს არის აი გასამართლება. ოთხშაბათ დღეს აქ გაასამართლეს, ერთი დღე ყავდათ საპატიმროში, არ ვიცი აქვე სადღაც საპატიმრო ექნებოდათ, აფურთხეს, გვირგვინი დაადგეს თავზე ეკლის ხო, და მეორე დღეს უკვე აი ამ გორაზე აქედანვე ატანინეს მთლიანად თავისი ხელით ჯვარი, აქ მთლიანად დასახლებები იყო. ვითომ წმინდა ნინოს წყალი რო დაარქვეს ხო იქ, წმინდა ნინოს წყალი იქ ვითომ დაარქვეს, რომ იქ იყო სოფელი, მთლიანი სოფელი იყო და წმინდა ნინომ ზუსტად იცოდა და მივიდა იმ ადგილზე. ნინოს გამოკიდე გადმოხეთქა იმ წყალმა,
იმ მთაზე წყალი იყო და იმ მთაზე სოფელი იყო. აი იმ სოფლის გავრით ავიდა ქრისტე იმ სასაკლაოზე ჯვარცმარასაც ქვია და შემდეგ აი იქაც ეს ჯვარს. ამაზე დარწმუნებული იყავი ამას წყალი არ გაუარო ეს 100% არის სიმართლეა და ამას მალე გაგიცხადებ თქვენ მამაზე ციერი. ამინ ამენით იესო ქრისტე და ვინც ფიქრობთ რომ ქართველებმა აჩეს ქრისტე ჯვარს, არა, ეგრე არ გამოდის, ეგრე არ არის, ქართველებმა კი არა, აი აქ მცხოვრებმა, გამყიდველმა იუდეველებმა აჩეს ჯვარს, აი ამ ადგილზე ვინც ცხოვრობდა და დასახლებული იყო, შემდეგ რომ მიწისძვრა რომ მოხდა და გადაიპო ეს ეკლესია შუაზე, მაშინ იყო მოშე იყო ეს ადგილი, გადაიპო და მთლიანად მიხვდნენ რომ აქ ქრისტე იყო 100% მამის შვილი, გაიქცნენ ყველან, თვითონ ყველამ იცოდა რომ ქრისტე იყო მამაზე ციერის გზავნილი და ყველანი ვისაც არ დაედგომებოდა აქ უკვე გაიქცა აქედან მოტყდა და გადასახლდა აი ეხლა რო დაარქვეს თვითონ იქ იერუსალიმში და იქ ჩაძაღლდა რა, ესე რომ თქვა და აკიდე ვინც დარჩა ქართველი, პროტოქართველი, ვინც მაშინ პროტოქართული გენის იყო, ხო იყვნენ იბერები და ებერები, ხო იყვნენ ქართლოსი და ქართლოსის მოდგმა და ქართლოსის ძმის მოდგმა, ხო? აი ის ქართველები, რომლის შტოდანაც ქრისტე იყო წარმოშობილი, ღვთისმშობელი მარიამი ქართველი რო იყო. აი ეს ზუსტად ამით დგინდება, რომ ქრისტე სადღაც იქ არ დადიოდა ჯურღმულში და იქ ასწავლიდა ხალხს. აქ დადიოდა და აქ ასწავლიდა ხალხს. საბოლოოდ, როდესაც შემოვიდა ის თავის სახლში და რომ ვერავინ განკურნა, შემდეგ ის განრისხდა, იმიტომ რომ აქ მიდიოდა დიდი ვაჭრობა, რაც დღესაც მიდის. დღესაც ეგრეა, ხალხო, აი ამ ადგილზე სუმთლიანად სავაჭრო ცენტრია ხოლმე. და ამაზე სულ გადაირია ქრისტე და თქვენ გიჟები ხო არ ხართო? მოკლედ ერთი სიტყვით უკვე იცოდა რომ დრო მოსული იყო და ასე მოხდა რა. ყოველ შემთხვევაში ახლა ეს რამდენიმე მღვდლისპირიდანაც გამოვიდა, მაგრამ ვინ აქცევს ამას ყურადღებას, აგერ ვიღაცა დამიკავშირდა და მეუბნება რომ დამაკავშირებენ ახლა ბერს, რომელიც გააცხადებს თუ როგორ კლავდნენ სამართლიან მღვდლეებს თავის კელიაში, იმის გამო რომ მღვდლებს და ბერებს იმის გამო რომ სიმართლე არ გამოეტანათ გარეთ და ასე რომ ჩემო მეგობრებო, ამინ ამენით, იესო ქრისტე არის ჩვენთან, სიმართლე ყოველთვის გამოვაგარეთ. ნუ ეკნებათ იმის ილუზია ვიღაცებს რომ სიმართლეს უკუნისამდე დაფარავენ და დამალავენ, სიმართლე გარეთ გამოდის. არ გჭირდება ჩვენ ვატიკანის ბიბლიოთეკა. ვატიკანის ბიბლიოთეკა ჰაერში დაფრინავს და მაგის დაჭერა ყველა დროს შესაძლებელია, თუ კი ამის მიმღებლობა გაქვს. ასე რომ ახლა გემშვიდობებით მცხეთიდან, სვეტი ცხოვლიდან და ღმერთმა მოგცეს იმის ძალა, რომ ეს ჭეშმარიტება გამოვიდეს და გაახეთქოს ის სიბნელე, რომელშიც დღემდე გვაცხოვრებდნენ. ახლა კი დაგემშვიდობებით ჩვენ. ამას შეგრძნება უნდა მეგობრებო, შეგრძნების დონეზე ეს მე გამიცხადდა თეას რომ თავი დავანებოთ, სულაც თავი დავანებოთ. თეა შერასკრძნობ. აი ზუსტად ეგრეა ყველაფერი. აი მოედანი, სადაც შეკრებილი იყო ხალხი, აქ იყო ყველაფერი. აქ გამოვიდა ლატე და უთხრა ხალხს ბარაბას აირჩევ თუ რომელი ვარცვათ ჯვარსო? ან ეს სასამართლო გასამართლება მოხდა აქ და ქრისტე აცვეს ჯვარზე. აი ეგ არის გოლგოთა. გოლგოთა, ხო? გეცემანიაც აქვე არის ახლოს. გეცემანის ბაღი. ესე ქვია ზუსტად. აქვე არის ახლოს, სადაც ქრისტე მილოცა და სადაც დიახ. ანუ კი ვინმე ცოტათი ახლოს იცნობს ქრისტეს, ცოტათი მაინც აქ მოსულზე ეგრევე გაიხსნება ყველაფერი. კი. აშკარად. სალიტა წერს რომ ისო რა ქვია, არასდროს მეჯერა მჯეროდა რომ იერუსალიმში მოხდა ქრისტეს ჯვარცმა, ხო? და ძალიან ინტუიციური ყოფილხარ სალიტა. არასდროს არ მეჯერა მეც რა. ეს არის კი არისო იმ ტერიტორიაზე იესო. ხო. ნამყოფიც კი არისო. ხო, სადაც აბრალებენ რა იქ. ხო. აჰა.
არც ის იერუსალიმი, თუნდაც იმ გაყალბებულ ბიბლიაში და ახალ აღთქმაში არის აღწერილი, არანაირად არ ემთხვევა ისრაელის არაფერს. გეოლოგიურად აბსოლუტურად არანაირად არ ემთხვევა. ხო. და ახლა მეცნიერები ძალაპარაკდნენ მაგაზე. მეცნიერული თვალსაზრისით ხომ საერთოდ არ ვიცი ტერიტორიულად სად იყო. ვიცით სახელები, გოლგოთა, იქ იყო იერუსალიმი, იქ იყო გეცემანია, მაგრამ ზუსტად არ იციან სად იყო ეს გეცემანია, ეს გოლგოთა, ეს თაბორის მთა, ხო? და ყველაფერი, მეგობრებო, მეცნიერებმა რატომ არ იციან, იცით? იმიტომ რომ მტკიცებულებები ვერასდროს ვერ ამოიღეს იმ ადგილებიდან, სადაც ახლა ქვია თვითონ იმ ადგილებს, ეგ გეცემანიის ბაღი, გოლგოთას მთა, დავითის საცხოვრებელი, ხო, დავით მეფე სალმონის საცხოვრებელი და მოკლედ ეჩქვეს ჩადგნენ მეცნიერები, რომ კი, გასაგებია, რომ თქვენ გეუბნებით, რომ აქ არის, მაგრამ მტკიცებულება გვინდა ჩვენ, ხო? და აბა მტკიცებულება თუ არ არის, როგორ გავიგოთ ჩვენ მეცნიერებმა, რომ აქ იყო? ილუზიურად ხო არ დავადგენთ მაგ ყველაფერს, ხო? ხო. კვარტის ჩამოტანა საერთოდ არ გახდებოდა საჭირო, როცა ჩვენს მიწაზე ხდებოდა ყოველივე. კვარტის ჩამოტანა ქვია, რომ აი ამ ადგილიდან აი ამ ადგილზე ჩამოიტანეს კვარტი. გესმით? ჩამოტანა მაგას ნიშნავს. ამ ადგილიდან, ჯვრის მონასტრიდან ჩამოიტანეს სვეტი ცხოველის ადგილზე კვარტი და მთლიანად სიდონიას ძმა, რომ გადასა, რომ გამოართვა სიდონიამ ეს კვარტი და ჩაიხუტა, იქვე გარდაიცვალა და ვეღარ გამოართვეს. ვინ სწორს იძახის ყოველას დასცინიან ანტიქრისტეები. დადგა მაგათი დასასრული. ეგ მეც მიფიქრია, მაგრამ ხმამაღლა ვერ ვამბობდი. ჯვარზე ვიყავი და ძალიან ძიმე აურა იყო. ხო გებრები, იქ ვიყავით ახლა და თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამ ხელა ჩხიბავები რუსები ამოდიან და ამოდიან იქ თავისი პარკებით და რაღაცეებით. თქვენ ერთი უბრალოდ დადექით იქ რა საღამოთი, აი ამ დროს ადით და დადექით რამდენ რუს და რამდენ მუსულმანს დაინახავთ მოსულს და რაღაცეებისთვის რა, არ ვიცი რისთვის, იმიტომ რომ კედლებში ხან რა ჯადოებს აკეთებენ ისინი და რა ჯადოებს ღმერთმა იცის. ებრაელები დღემდე არიან ჩვენს მიწაზე, დღემდეა გვარშეცვლილი გამყიდველები საქართველოს, ხო? აი ამ ტერიტორიაზე. წეტის კედელზე ხედავ ჯვარზე, ხე? კი, ხედავ. ორი შუქიროა ქვემო. ხო, კი და იმის შუაში, ხო? კედლის თავში. კი. აქედან ახლა ვერ დავინახოთ, იმიტომ რომ აქედანაც შანს ნახეთია. ამაზე ამბობ, ხო? ხო. ხო და მოკლედ მეგობრებო, ჩამოტანაც მაგას ნიშნავდა. ამიტომ იყო რომ 4 შაბათს რომ გამოიტანეს განაჩენი, 5 შაბათს გააცხადეს და ლონგინოზი და ალექსანდრე მეორეს რა ერქვა რა, მეორე ძალიან ანდრია თუ რაღაცა ეგეთ რაღაცა ერქვა, დაიბარეს რომ ყველა უნდა დასწრებოდა ჯვარცმას, ყველა იუდეური წარმომადგენლობის და დაიბარეს ეგენიც რა და ავიდნენ იქვე რა უნდა და ეხლა იერუსალიმიდან იქიდან განცხადება აქ მოსულიყო და წასულიყვნენ ესენი ორ დღეში ხო წარმოუდგენელია ხო და მაგაზე ვერ გვაბოლებენ რა ეთი ვერ გვაბოლებს ეს უნდა ყოფილიყო მინიმუმ 3 წელი ხო მინიმუმ 3 წელიან ჰა კაი ვთქვა 3 კვირა 3 კვირაში საქართველოდან ხო ისრაელში ცხენით ვერ ჩავიდოდნენ აბსურდია ხო და მოკლედ ერთი სიტყვით მეგობრებო ელიოზი და ხო ელიოზი და ლონგინოზი აი ეს ელიოზი და ლონგინოზი რომლებიც წავიდნენ აქედან აი ისინი იყვნენ რა წარმომადგენლები ერთ-ერთი ო იუდეველების დედამისმა რომ დაუბარა რომ თქვენი ხელი არ ერიოს ამ მართალი კაცის სისხლზეო ისეც მოხდა რა, რომ საბოლოო ჯამში ლონგინოზი განიკურნა, როდესაც ფერდში შეურჭო ის რა ქვია მაგას, ის არის ფერდში ქრისტეს, რომ დაედგინა, რომ მკვდარია თუ არა და გადმოესხა ლიმფა და განიკურნა მაგ დროს. და
მე შორენ ამბობს, მეც ასე მიმაჩნდა თამარ, აქ მოხდა ყოველივე ჩვენს ქვეყანაში, ყველაფერი აქ არის, დადგება და დადგება დრო და ამას ყველა დაიჯერებს. ეს არის წმინდა მიწა და სხვაგან ეძებენ ყოველივეს, ხო? წმინდა მიწა ეს არის და ზოგი ამბობს ხოლმე, რომ რა, ესე იგი გამოდის, რომ ქართველებმა ვაცვით ჯვარს, არა, როგორც უკვე ვთქვით, ქართველები არაფერ შუაში არ იყვნენ, ქართველები იყვნენ ისინი, ვინც ქრისტეს ჯვრის ტარებაში მოეხმარნენ და ვინც ქრისტე ჯვარი აკიდა, ეს იყვნენ გამყიდველი მევაჭრე ვითომ რაბები და იუდეველები, რომლებიც იყვნენ ვაჭარი იუდეველები. გესმით? რომლებიც პირდაპირ ეკლესიაში ვაჭრობდნენ. როგორც დღეს ხდება რა. ყველა მიცის ეგ და მალავენ მხოლოდ ქართველებზეა ვერი ირწმუნეს, რადგან ეშმაკი ბობოქროს. ქართველებმა ვერ ირწმუნეს, რადგან ეშმაკი ბობოქროს. ვერ დააბოლებენ რა. ქართველს ვერ დააბოლებენ ეგენი. თავისთავი დააბოლონ თუ უნდათ. დაიჯერონ რომ იქ იყო კი ეჭღლები, პოჭიჭუნები. უი უი. დაბადებაში კარგად ვიწერია ქალდეველებმა, ქალდევის მეფემ ერთ-ერთ ებრაელს, მე მგონი აანა უნდა დაეკრძალა. საფლავის მიწა აჩუქა. აჰა. საფლავისთვის ცოლი დაეკრძალა, არ ქონდა მიწა. თხოვა მეფეს. მომყიდეთ საფლავის ადგილიო. მეფე მდგა და აჩუქა. ხო. შემდეგ უკვე დაიწყო იმ დროინდელ, ანუ ქალდეველებთან პატარ-პატარა მიწების შესყიდვა და ესე დასახლდა ურიების ტომი საქართველოში. ამ ტერიტორიებზე. დიახ, დიახ, მეგობრებო და ამის არაერთი მაგალითი არსებობს აქ არქეოლოგიური артефактები, რომლებიც იპოვეს, მაგრამ მე მალევე გააქრობენ ხოლმე იმ артефактებს და უი, თუმე გაქრა, მე ვიღამოიკითხავს, აბა მეცნიერმა მოიღოს ხმა, ეგრევე მოხსნიან თავის თანამდებობიდან და ასე მეგობრებო, ხან მოკლავენ, ხან და ესე, მაგრამ აბა აბა ჩემო შეყვერილო იუდეველებო, აბა მიდი წადით ახლა იქ წადით, სადაც ქრისტიანს ვეშვით ომ ჯვარს. იქ იყავით თქვენ, სადაც ომი გაქვთ. აქ ჩვენ ვიქნებით, ოკეი? აა, წავით თია. წავით. ესია მეგობრებო, ესე. როდესაც ადამიანები გონივრულები არიან და აქვთ თვალი ღია, იმათ ვერავინ ვერ მოატყუებს. ვერა. რაც არუნდა სატანამ იცეკოს და იყვიროს. იცეკოს და იყვიროს თუნდა. თავისთავად ეთამაშოს. ებრაული წარწერა. აბასად. აი ქართული, ლათინური და ებრაული. აი ნახეთ. ვისი ახლა ეს? ვისი იქნება? რა თქმა უნდა ებრაელის. ხო, რა თქმა უნდა ებრაელს. იცით ხო რომელია ებრაული წარწერა? აი ეს არის ებრაული წარწერა, ყველაზე ქვემოთ რომელიც არის. იკითხება აქედან აქეთ. ჩვენ იკითხება აქედან აქეთ. ასე რომ wake up, wake up brother and sister. მე მაინც საქმეა რომ პირველად ქართულად დააწერეს და ქვემოთ არ მიაწერეს ქართული. ო, მაინც საქმეა კი. ო, გაფუჭებულ საქმეზე ეგეც კაი რამეა. მოგონა. კარგად იყავით მეგობრებო, გაახილეთ თვალები, გაახილეთ ყურები, გაახილეთ მესამე თვალები და ახსდექით, ალაპარაკდით, ამოძრავეთ ენა და კითხეთ თქვენს მხლებს, როგორ შეიძლება მომხდარიყო აქედან ორი გზავნილის წასვლა ორ დღეში, როცა მანამდე არ ქონდათ უფლება, უფრო ადრე გამოეტანათ განაჩენი ქრისტესთვის, უნდა მომხდარიყო მეფის კაი იმის, რა ქვია, მართველის ნებართვით. მართველის ნებართვა კიდე კარგად იცით, როცა დააპატიმრებენ, იქ 3 წელი არ გრძელდება ქრისტეს გასამართლება, გრძელდება მხოლოდ ერთი დღე, ხო? ერთი დღეში გაასამართლებენ და 5 შაბათს, 4 შაბათს ღამით იჭერენ, 5 შაბათს სასამართლო მიდის. და პარასკევს უკვე ჯვარსაცვავენ, რა. ურია ხაზარები და სომხები ერთად მოქმედებენ ქართველი ერის წინააღმდეგ. წინაშე, ხო. კი, ეგრეა, ეგრე.
ოდითგანვე ეგრე იყო და ეხლა კიდევ ქალბატონი მელაპარაკა, რამდენ ადამიანს გადაუკეთეს თურმე სომხურად გვარი და რამდენმა სომეხმა ქართულად გადაიკეთა გვარი და მთლიანად აჯაფსანდალია, გადასამოწმებელ, გადასა ყურადღებელია ეგ საკითხი, ვინ არის ეთნიკურად ქართველი და ვინ არის ისა სომეხი და ვინ არის ებრაელებზე აღარა მაქვს საკითხი, იმიტომ რომ ებრაელი ქართველები პრინციპში ებრაელი არის თეთრუაშვილიც. ილუშას ისე ყვერილი ფიფქია გოგო იქ. ხო და ასე რომ რის იმისაკუთრებაც გინდა, რაც შენ არ გეკუთნის, შენ ვერ მიისაკუთრებ ვერც ერთ დროში ჩემო საყვარელო მესაკუთრე ხალხო. და ამიტომ გირჩევნია დანებდეთ და უფლის ნებას მიენდოთ რა. ურიებს ველაპარაკები ახლა. ვერ მიიღებთ იმას, რაც თქვენ არ გეკუთნით. წავედი ახლა მე. გაკოცეთ ბევრი.